დიახ. გეტყვით მოგახსენ 130 ოჯახი ცხოვრობს ადგილზე, 130 ოჯახი, აქედან დაკავებით დააკავე 5 შვილიანი დედა, 4 მამაკაცი. ამ 4 მამაკაციდან ერთი არის მამა და 2 შვილი. ერთი ოჯახი სულიად წაიყვანა. შემდეგ რაც შეეხება არაპროპორციული ძალა იყო დღეს მოყვანილი აქ, ძალიან დიდი რაოდენობით სამართალდამცავები ჭყალებში, თავისი აღსრულების ეროვნულ ბიუროდ და ხდებოდა ძალიან ცუდი დამოკიდებულება ადამიანთა. შეურაცხყოფები, ხელდახელ გადასვლები, პირადად ჩემზე იყო ძალადობა. ამეღჯიშება ასევე კვალი ძალადობის და აი ეს ყველაფერი იყო არაადამიანური მოპყრობა. ეხლა შეიყვანენ ტრაქტორი, საიდანაც ახდენენ უკვე შენობის დემონტაჟს. იქ ადამიანებს აქვთ ეხლა რაღაც საყოფაცხოვრებო ნივთები დარჩენილი, რომლის გამოტანის უფლებასაც კი არ აძლევენ ეხლა. აი არიან სოციალურად დაუცველების კატეგორია, არიან ინვალიდებით, არიან უსახკაროებით და ასე შემდეგ. ძალიან ისე არის დაკომპლექტებული აქ ყველა, რომ ყველა შეჭურებული ოჯახი, რომელიც ეძებს საცხოვრისს. მაგრამ სამწუხაროდ მე პირადად გავაკეთე დღეს მერის ხელხაზე ზარი, სადაც განცხადება უკვე თქვენ ცით თუ რა ხდება და როგორ ხდება. კი ბატონო, უჩა მოგვიყევი, მერი ამბობს მას არ ეხება ეს არის სხვა ტიპის, ესე ვთქვათ, კერძო საკუთრება და სასამართლოს აღსრულება, რომ ეს არ არის მათი საქმე. ჯანდაცვის სამინისტროს კომენტარს ცოტა ხანში მოვასმენინებ მაყურებელს, აღსრულების ბიუროს ინფორმაცია რამდენჯერმე წავუკითხე მაყურებელს. ამ 130 ოჯახიდან რამ თქვენ შესახლებული ხართ, ესე ვთქვათ, შემდეგ დაკავებული იქ ფართი თუ მიწერილი, ესე ვთქვათ, ჩაწერილი ხართ ამ კორპუსში? მიწერილი ვიყავით აი ამ კონკრეტულ შენობაზე, კერძო თვალჭრელის პირველ ნომერში, მაგრამ 6 თვის შემდეგ მოხდა განაცხადება, ვისაც გაუვიდა 6 თვიანი ეს მიწერა, გაუვიდა თვადები, შემდეგ იმისთა იუსტიციის სამინისტროში დაფიქსირდა ესე, რომ მათ კონკრეტულ მისამართზე მიწერა აკრძალულია. და შემდეგ აღარ მოხდა მიწერა უკვე ამ შენობაზე. აქ ცხოვრობ უკვე 1 წელი და 2 თვე არის ზუსტად, რაც ჩემი ოჯახი ცხოვრობ აქ. და ხალხი ადამიანები არიან, რომელიც შესახლებულია ზოგი 3 წელი, ზოგი 2 წელი. და ყველა ეს სიტუაციაში გამოაქვს საყოფაცხოვრებო ნივთები და ქუჩაში ყრია. წასასვლელი არავის არსად არ აქვს აქედან. და ვალდებულები ვართ ქუჩაში მოგვიწვიოს გათენები. რაიმე შემოთავაზება იყო, ანუ აქ კეთდება განმარტება, რომ გეტყვით, ვიყავით ადგილობრივ გამგეობაში, სადაც 3 თვით ქირით გაყვანა შემოგთავაზე და ვეუბნებთ, რომ 3 თვის შემდეგ რა მოხდება. 3 თვის შემდეგ რაღაცა იქნება. ანუ ეს იყო მხოლოდ 3 თვე ქირა, შემდეგ რაღაცა იქნება. რაღაცას იმედზე ტოვებდნენ საქართველოს მოქალაქეებს. რაღაცის იმედზე ოჯახს ვერ დატოვებს ვერავინ, ესეთი ნორმალური ადამიანი. ვინ აწარმოებდა თქვენთან მოლაპარაკებას? საახსრულო ბიურო, კონკრეტულად საახსრულო ბიურო აწარმოებდა ჩვენთან მოლაპარაკებებს, მაგრამ მოლაპარაკების შედეგი სადამდე მივიდა უკვე აგერ ყველანი ვხედავთ. თქვენ სირგლივ არიან გისმენთ ბოდიში? თქვენ სირგლივ არიან კიდევ სხვებიც, თუ შეიძლება რომ მათაც გამოთქვან თქვან რამდენიმე სიტყვა. აქტორები არიან ეხლა შეიძლება. გამარჯობა. კი ბატონო, გვითხარით პირადად თქვენ რა კომუნიკაცია გქონდათ, თქვენ ესე ვთქვათ აღარაფერი განაცხადა, უსახარო ხალხი ვიყავით, ჩამოვედით და აგერ გამოგფარეს წამიერად, უცებ მომენტალურად. დაგვაგბრიეს, რა ვიცი, გადმოყარეს აივნებიდან და ფანჯრებიდან ყველაფერი, ჩამოვაქვთ დაბლა, დადით ვაკედანო და ქირაზე იყო ლაპარაკი 2 თვეო, 3 თვეო. ისე მორჩა. 2 თვით და 3 თვით წავიდეთ ქირით. წავიდეთ 2 და 3 თვით ქირით. ვერცად ვერ წავალ განასვალი. აქ ხავს ბანკის ვალები აქ აღებული ეს კვარტები რაღაცეები რომ გააკეთეს, გავაკეთეთ. ტესტში რომ მოვიყვანეთ აქაურობა, ჩვენ ყველაფერს მივმართეთ. არგანალი გინდა, დელასი გინდა, ვის არ გინდა, ყველას მივმართეთ რომ დაეღენებინა სოჩიკები როგორც წესი და რიგია რომ ჩვენ პატიოსნად გადაგვიხადა აფიან კომუნალური გადასახადები, მაგრამ ყურადღება არავინ არ მოგვაქცია. საერთოდ არანაირი პასუხისმგებლობა, სადაც მივედით, ვისთანაც მივედით, შევხვდეთ, გავისაუბროთ, მაგრამ არავინ არა, საერთოდ არავინ არ მოსულა. ეხლა თავაზობენ 2 და 3 თვით ქირით გაყვანა. დამთავრდა ყველაფერი. და წავიდეთ
ბავშვები ყავს. ვისი საკუთრებაა ეს შენობა? თქვენ მესაკუთრეს არ ქონია თქვენთან კომუნიკაციის მცდელობა, მხოლოდ აღსრულების ბიურო არის მედიაციაში ჩართული. არა, ქალბატონო, არანაირი კონტაქტი, უბრალოდ კრედიტორი იყო მოსული, გითხრა რომ დაუждეთ მაგიდასთან მოლაპარაკებაზე დაუждეთ მაგიდასთან და მოლაპარაკება ვაწარმოოთო, მაგრამ არც აღსრულების პოლიცია, არც რავი შინაგან საქმეთა სამინისტრო, არავინ არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ დაუждეთ მაგიდასთან ცივილიზებულად ვისაუბროთ და გადავწყვეტეთ ეს ყველაფერი დიპლომატიურ დონეზე. მაგრამ უბრალოდ არის სიტყვები, ბუჩის სიტყვები, არც ორდერი არ გააჩნიათ. ეხლა ეგ ინფორმაცია ჩვენამდე ადვოკატმა მოიტანა რა, ორდერიც არ გააჩნიათ იმისა, რომ ამ დღეს უნდა გამოგვასახლონ ჩვენ ამ ტერიტორიიდან. არც მე პატრონესთან საუბარი თორე ერთი მოვიდეს კაცურად და კაცები ვართ, ადამიანები ვართ. პირველ რიგში ჩვენ ადამიანური გზნობები გვამოძრავოთ, ხო, რა თქმა უნდა. მოვიდეს გვითხრას თავისი, ჩვენ ვეთქვით ჩვენსაც. იმას რაც აწყობს, ჩვენ რაც გვაწყობს, 50-50 გადავწყვიტავთ მაგ ყველაფერს, მაგრამ არ უნდა ამ ყველაფერზე წამოსწავლდები. იმიტომ რომ არ ჩვენი დაკმაყოფილება არ უნდა. აი ხა მერიამ იმით რომ დაგვაბოლოს, ბოდიში ესე რო ვთქვი, მაგრამ მერიამ ესე რო გვითხრას, გაგიყვანთო ეხაო თქვენო და ანუ რასაკეთებენ იცი იდეაში მე მერია გელაპარაკებათ, იმიტომ რომ მერია ამბობს რომ ეს საერთოდ არ არის ჩვენი საქმეო. მერია არ გველაპარაკება, უბრალოდ აღსრულების პოლიციამ გითხრა რომ მერიაო დაგაკმაყოფილებთო, ქირით გაგიყვანთო საცხოვრებლებშიო. და სად უნდა გაგვიყვანოს მერიამ ქირით, როცა 3 თვის მერე აი გაწყდება ყველაფერი ვაფშე არ გადაიხდიან და მე პატრონეს რასეუნებიან იცი? ვინის მე პატრონს ვინც არის, ვინც გააქირავებს ფინანს რომ იცი შენ არ გაქვს იმის უფლება რომ მიუსაფარი ადამიანის სახლიდან გამოაგდო, იმიტომ რომ შენ ორი სახლი გაქვს. თვითონ 50 სახლი აქვს რა, ეხა დაუждე და ავდგე და დაუждე სახლში, ანუ არ გამომაგდებს თვითონ, ან თუნდაც ბატონი ტახიკალაძე, ან თუნდაც ნებისმიერი მერიის და ნებისმიერი პარლამენტის წევრი. როგორ ფიქრობთ ეხა, როგორ გაგრძელდება? უკვე დაცლილია მთლიანად შენობა, ყველა ნივთი გარეთ არის? თქვენ ანუ იძულებულები ვართ, რა ვიცი, იერიშე გადმოდის პოლიცია, ჩვენ მაქსიმალურად თავს ვიკავებთ და ჩვენს პოზიციებს ვიცავთ. მაგრამ ჩეჩნები ყავთ მოყვანილი, ეს ჩეჩნები რა თუნდოდათ, რომლებიც სამშობლოს ოდითგანვე გვართმევდნენ და სამომავლოდაც კიდე მე იმას უყურებ, რომ ისევ გააგრძელებენ ჩვენი რას გულისხმობთ? ერთი 10 კაცი, 15 კაცი, ერთი დაძაბება. ანუ კომპანია ვისიც არის შენობა, ვისიც არის მათი დაცვა თუ როგორ? ალბათ კი. ალბათ მაგის არის, იმიტომ რომ მე რო გავესაუბრე იმ ჩეჩნებს, უთხარი მოდი მე კი ვისაუბროთ, რა გვარი ხარკო, თუ ხარკო ქართველითკო რა. მე ჩეჩნურად დაუწყეს ერთმანეთს საუბარი, ალბათ იმას ეუნებოდნენ ჩემს კერიშვენ და ხელს, რომ ყურადღება არ მიაქციოდოთ. ეს არის კერძო საკუთრება, ვისიც არის მათი როგორც ჩვენი ჟურნალისტი გვიყვებოდა ადგილიდან, რომ მათი უსაფრთხოების სამსახური თუ მათი დაცვის წევრები არიან. არა? არ ვიცი, მაგაზე ინფორმაცია არ მაქვს, იმიტომ რომ არც მიღბებით ადიან და თავის სახეს არავლენ. ახლა თქვენ, ანუ არავინ აღარ რჩება, ყველაფერი გამოტანილია, ყველა გამოსახლებულია, ეხლა რა მოცემულობა? ჩვენ არ ვაპირებთ ამ ტერიტორიის დატოვებას. რა, აი, ერთი დღე იქნება, 2 დღე იქნება, 3 დღე იქნება. ყველას, აი, ვინამაც ტელევიზორში იყურა და ვინამაც გულთან მიიტანა ჩვენი ტკივილი, ის ხალხიც ეხლა მოემართებიან ჩვენსკენ, ჩვენს დასახმარებლად. კარვებს წამოიღებენ, სასმეწყლებს წამოიღებენ. აგე ეხლა ტრაქტორი შეყავთ უკვე დემონტაჟისთვის. შეგიძლია ხო? დიახ. ჩანს. ბატონო. ანუ ჩვენ რა მოვიმოქმედეთ? ეხლა ამ დაზარალებულები ქვია, ხო, რა თქმა უნდა დაზარალებულები ქვია. ანუ მე ვიცხოვ იმას, რომ აი შეხედეთ. ჩვენ როდესაც შემოქონდა რაღაცები, როდესაც ვაკეთებდით, როდესაც ფინანსებთან ასოცირდებოდა ეს ყველაფერი და ჩვენს ხარჯებთან ასოცირდებოდა, ზოგმა ბანკის ვალით გააკეთა, ზოგმა პროცენტიანი ვალით გააკეთა მევახშისგან, რომელმაც ფული მისცა და ალბათ დღეში 100 ლარი უნდა იხადოს ტყუილად უბრალოდ, მაგრამ ის 100 ლარი საქართველოში სად უნდა მოვიტანოთ? პერსპექტივა არ გვაქვს ადამიანებს. რამოდენიმე ადამიანს აქვს. აი შეჩენი, აი გადაიფარე, მახიდო სახე. აი ესე და არ ვიცი რა, აქედან რომელი ადამიანიც გავა შეიძლება დამახსოვრებული ყავდეთ, მაგრამ
აი შეიძლება ისე გაორთქლდეს ადამიანი, კი იცით, ეხლა შეჩნევს როგორც ჩვევიათ ყველაფერი. მადლობა, ჩვენ დაუბრუნდებით. დიახ. აი ისე ქალბატონო, რა მაინტერესებს, იცი, სად იყო მაშინ ეს სამსახურები, ეხლა დღეს 1000 პოლიციის მანქანა რო დგას და მთელი თბილისი რო ბოლოტმოქმედებით არის სავსე და ყველა მანქანა რო აქ არის მობილიზებული, ანუ მაშინ როდესაც ჩვენ ეს შემოგქონდა რა, ეს ბლოკები, ცემენტები, აგურები, ხის მასალა, მაშინ სად იყვნენ და რატო არ იყვნენ მობილიზირებული ამ საქმიდან გამომდინარე? რატომ მოგჩეს მაგის უფლება და ან თუდაც ბატონმა აკაკიმ და ბატონმა ჯეკომ აქ რომ დადიოდნენ ხოლმე შემოწმებებზე და პირიქით გვამშვიდებდნენ იმიდან გამომდინარე, რომ აი ნუ გეშინიათ, აეროპორტის დასახლებაშიც ესე შეიჭრნენ, იქაც ესე შეიჭრნენ, მაგრამ ვისაც რა თქმა უნდა საცხოვრებელი არ ქონდა, ან ჯევნილი იყო, ან კიდე ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაშინ რატომ მოგჩეს იმის საშუალება, რომ ჩვენ ამ დონეზე მივსულიყავით და ზოგმა 10000, ზოგმა 20000, ეხა პირობითაც საუბრობ, ამ ყველაფერს კონკრეტულ რიცხვს არ ვასახელებ. რატომ მიცეს ადამიანებს ამის საშუალება? თუ ესე უნდა გაეკეთებიათ, ეს არის არაადამიანური საქციელი, ეს არის საზოგადოებრივი ძალიან დიდი დარღვევა და ძალიან ნული დღევანდელ ჩვენს მთავრობას. აი ძალიან ნული რა, თითოეულ მათგანს. პირველ რიგში არ არიან ადამიანები და შემდეგ კიდე არც კოდექსი იციან და არც კანონი იციან რა. და ევროპა საქართველოს ვერასდროს ვერ გაუწოლდება თუ ეს ბაყბაღდევები კიდე არ დარჩებია. კი ბატონო, მადლობა, დაგემშვიდობებით და საიას თავმჯდომარე ნონა ქურდოვანიძე სოციალურ ქსელში წერს